მუშაობასაც წყავს მეცხრე საინფორმაციო სამსახური, ეს არის ახალი 9-ზე სოფო ჩარბეტაძესთან ერთად საღამოშიდობით. რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ტიჩის ზონა ჭახეთში დაზარალებულებისთვის პროდუქტების დარიგება დაიწყო. ხელისუფლება დამატებით სახაზინო სახსრებს ითხოვს. მე იმასაც არ გამოვრიცხავ, რომ ეგრეთწოდებული სარეზერვო მუხლებიდან კი არ მოიღოს საზოგადოების საჭირო რაღაცები მოაკლოს თანხას. ალავერდის ტაძარის საფრთხეშია. სასულიერო პირები და ისტორიკოსები სარესტავრაციო სამუშაოების დაწყებას ითხოვენ. ჟელობა და საუბარი დრო უკვე გავიდა, ალბათ უკვე კონკრეტულ მოქმედებებზე უნდა გადავიდეთ. უნდა მოგვარდეს, მოწესრიგდეს კალაფოტი. უკანონო შეფასებული კანონის აღსრულება, მედიის წარმომადგენლების მოთხოვნა პროკურატურას. მედია საშუალებების წარმომადგენლები მოითხოვთ დაუყოვნებლივ მოიხსნას ყადაღა მაესტროს კუთვნილ ქონებაზე და დაუბრუნდეს კანონიერ ფორმას. მაესტროს სატელევიზიო ანტენების დაბადება არ არის მხოლოდ ტელეკომპანია მაესტროს შეზღუდვა, ეს არის ინფორმაციის მიწოდების შეზღუდვა. ოციათასი ოჯახი მოსავლის გარეშე, 2200-ზე მეტი დაზიანებული სახლი და დანადგურებული 22000 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგული. ასეთია სტიქიის შედეგები ჭახეთში. 19 ივლისის თარიშხლისა და ღვარცოფის შემდეგ ოჯახების დიდმა ნაწილმა ყველაფერი დაკარგა. გლეხებს ბანკებისგან აღებული კრედიტების დაფარვა პრაქტიკულად აღარ შეუძლიათ. თარიშხალმა ფესვებიანად ამოგლიჯა ხეები და მანქანები მოიღოლა. მნიშვნელოვნად დაზიანდა ძველი სასაფლაოები ყველაზე მეტად ჭახეთის რეგიონში, გურჯაანი დაზარალდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში მცხოვრები ტარიელ რუხაძის ოჯახისთვის ერთადერთი შემოსავლის წყარო ხეხილის ბაღებია. გლეხმა ბანკიდან მოსავლის მოსაყვანად $11,000 სესხი აიღო და სასოფლო ნაკვეთები დაამუშავა. ტარიელ რუხაძე ამბობს, რომ ატმის ბაღებიდან 40 ტონამდე მოსავალს ელოდა. სულ ყველაფერი დასეთყვილია. აი აქა ჩანს, ეგ რაც არის, არაფერი ხეზე, არაფერი არ არის. რა ვიცი, რა ვთქვა. თავზევით რო გზა არ არის, თქვენ ძალიან კარგად ახედავთ. ანალოგიურ მდგომარეობაში კახეთში მცხოვრები 20000-ზე მეტი ოჯახი აღმოჩნდა. ძლიერი სეტყვისა და გრიგალის გამო რეგიონის 38 სოფელში ათასობით ჰექტარ მიწის ფართობზე მთლიანად განადგურებულია ხეხილის ბაღები და ვენახები. ადგილობრივები ამბობენ, რომ 1500 ლარი, რომელსაც ხელისუფლება კომპენსაციის სახით სთავაზობს, მათ ზარალს ვერ აანაზღაურებს. ელი რაღაცი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი, ეს არის რაღაც მიზერული. სტიქი დაზარალებულთა დასახმარებლად დღეს თელავში საქველმოქმედო აქციები დაიწყო. საკვებსა და ტანსაცმელს დაზარალებულებისთვის აგროვებს კახეთის საინფორმაციო ცენტრი. ხელისუფლების ინიციატივით მოსახლეობას პირველადი მოხმარების საკვები პროდუქტი დაურიგდა. ჩვენ ვაგრძელებთ 24 საათიან მუშაობას, მოგეხსენებათ, რომ ჩართულია მთლიანი რესურსი, მთელი საქართველოს მთავრობა კახეთში იმყოფება, ძირითადი ნაწილი. მრავალი სამინისტროს სამსახურები არის ჩართული. სტიქი დაზარალებული სოფლების ნაწილს ჯერ კიდევ არ მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი და ბუნებრივი გაზი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით სასიცოცხლო პირობები მოსახლეობას ხვალდილიდან სრულად აღუდგება. ვანო მერაბიშვილის თქმით, დაზარალებული ოჯახები სტუდენტ ახალგაზრდებს სახელმწიფო შესაბამის დახმარებას გაუწევს. ამ დღეებში დავაზუსტოთ ზუსტი რაოდენობა იმ სტუდენტების, რომლებიც არიან დაზარალებული ოჯახებიდან და ჩვენ მივიდოთ სპეციალურ ზონებს ამ სტუდენტების დასახმარებლად. მაგრამ ჩვენ მინდა ქონდეს ზუსტი ინფორმაცია, რათა კონკრეტულად დავგეგმოთ რა ტიპის დახმარებას დავუწევთ ამ სტუდენტებს და მათ ოჯახებს. სტიქიისგან რეგიონისთვის მიყენებული ზარალი ზუსტი ოდენობა რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. წინასწარი მონაცემებით ზარალმა 150 მილიონ ლარს გადააჭარბა. სტიქიის შედეგები სალიკვიდაციოდ ბიძინა ივანიშვილის მიერ საბიუჯეტო ანგარიშზე ჩარიცხულ 10 მილიონ ლარზე ხელისუფლებას ხელი უკვე მიუწვდება. შემომწირველი მორიგი მსხვილი ტრანზაქციისთვის ზარალის საერთო ოდენობის დადგენას ელის მიღებულ თანხას მმართველი გუნდი ქველმოქმედების ნაცვლად სამართლებრივი აღსრულების ნაწილად აფასებს და ივანიშვილზე დაკისრებულ ჯარიმას 10 მილიონით ამცირებს. მთავრობა სახელმწიფო ზარალთან ერთპიროვნულად გამკლავების ამბიცია აქვს და პოლიტიკური მეტოქის დახმარებაზე უარს ამბობს. საჭირო ფულადი რესურსისთვის ხელისუფლება დამატებით სახაზინო სახსრებს სიტყვის. მომავალ კვირას დაცარიელებული სარეზერვო ფონდების შესავსებად პარლამენტი მთავრობას საბიუჯეტო ცვლილებებს დაამტკიცეს. დეტალები ნახეთ ბერთა ბარამიძის სიუჟეტში. სტიქიური ზარალის საკომპენსაციო თანხა ხელისუფლებისთვის საარჩევნო მანიპულაციის იარაღია, თუ კი მას მთავარი პოლიტიკური მოწინააღმდეგე იყვნის. ბიძინა ივანიშვილისთვის ქველმოქმედება მართლ გურჩი უკვე ირონიის საბაბია. 7 მილიარდზე მკითხე ჯერ.
ეს არის ბინძური გარიგების შემოთავაზება და შესაბამისად ჩვენ ესეთ ბინძურ გარიგებებში მონაწილეობას ვერ მივიღებთ. ათასობით დაზარალებულ გლეხზე გაცემული დაპირების შესასრულებლად სამთავრობო ფონდი მზად არ აღმოჩნდა. ფორს მაჟორის დროს 100 მილიონიანი რეზერვი გახარჯულია და ის სახელმწიფო პროგრამებზე გაწერილი ბიუჯეტის ხარჯზე საჭიროებს შევსებას. რა ამოცულობით გადაწყვეტს ის, რომ გამოყოს ამ სტიქიური მოვლენების ლიკვიდაციაში სახსრები და რომელ მუხლებს გამოაგლებს, ეს გამოჩნდება. მე იმასაც არ გამოვრიცხავ, რომ სწორედ იმ ეგრეთ წოდებული სარეზერვო მუხლებიდან კი არა მოიღოს საზოგადოებრივი საჭირო რაღაცები მოაკლოს თანხა თქვა იგივე განათლებას ან სხვა სფეროს. ზარალის ჯამური ოდენობის დადგენის შემდეგ ხელისუფლება სასამართლოს მიერ მითითებულ ანგარიშზე ივანიშვილისგან სავარაუდოდ კიდევ 70 მილიონ ლარს მიიღებს. 80 მილიონიანი საქველმოქმედო ტრანზაქცია იურიდიულად კოალიციის ლიდერს დაკისრებულ სანქციას მოუხდენს, თუმცა მეცენატი დღემდე არ აღიარებს მის კანონიერებას. თუ კი ხელისუფლება აი ხლა ჯარიმის სახით გადახდილი თანხა მართლაც გამოიყენა აი ამ დაზარალებულთა დასახმარებლად, ბიძინა ივანიშვილს შეუძლია უარი თქვას ამ ჯარიმის დაბრუნებაზე, მაგრამ დავა გააგრძელოს, იმიტომ რომ საკუთარი სიმართლე დაამტკიცოს. ანუ მან ბევრი შესაძლებლობა აქვს. ამ შემთხვევაში, მოდით ასე ვთქვათ, სადავეები იმისა თუ როგორ გაგრძელდება პროცესები, არის ივანიშვილის ხელში და არა ხელისუფლების ხელში. 80 მილიონიანი ქველმოქმედების შემდეგ ყადაღა ქართულ ჯგუფის აქტივებსაც მოეხსნება, რომლის იურისტები საერთაშორისო არბიტრაჟში ჩივილის გადაწყვეტილებას არცვლიან. უცხოელი აქციონერების ზიანის მოთხოვნა იქნება შემოფარგლული დროის იმ მონაკვეთით, რაც იქნება 11 ივლისი და სეკვესტრის მოხსნის თარიღი, მაგრამ ეს არ გამორიცხავს აი იმ დროის შუალედში წარმოშობილ ზიანს. საბიუჯეტო კორექტირებისთვის პარლამენტი მომდევნო კვირას შეიკრიბება. სამთავრობო ფონდებში სარეზერვო თანხის დანაკლისის ოდენობა სასესიო სხდომაზე გაირკვევა. მიხელ სარტაშვილის თითის შედეგად დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა და დახმარებას დაპირდა პრეზიდენტის თქმით, სტუდენტებს, რომელთა ოჯახებიც თითის შედეგად დაზარალდნენ, სწავლის საფასური გადაუვადგებათ. მიხელ სარტაშვილმა დღეს თითი დაზარალებული 4 სოფელი ბაჩნაძიანი, ტალაუბანი, შაშიანი და ვანთა მოინახულა და მოსახლეობას თითით გამოწვეულ ზარალსა და პრობლემებს მებზე ესაუბრა. პრეზიდენტი დაზარალებულ მოსახლეობას სახლების გადახურვას და საკვები პროდუქტების დახმარებას დაპირდა. ეს მოდის უკვე ფქვილი. ბატონო შაქარგაზეთ დამატებით და სახურაებზე ყველგან ზოგან შიფერით შემოვალდა ყველგან ზოგან რემონტის დროს. ბატონო მიხეილი ძალიან აქ ხო თქვენი დიდი იმედი გქონდა ყველანაირად. მე გპირდებით ყველას ვისაც დაუზარმართლა ვისაც ვენახი სიმეთი იყავით ათმის სიმეთი იყავით სწავლის გადასაყადის არც ერთი თქვენი ბავში გარეთ არ დარჩება იმის გამო რომ თქვენ დაგიზარალოთ მოსავალი. 19 ივლისის თითიამ ალავერდის მონასტრის გალავანს ძირი გამოუთხარა და მონასტრის ტერიტორიაზე უამრავი ნაშალი მასალა შეიტანა. წვიმის შედეგად ორჯერ დაიტბორა სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია, ახლა უკვე ალავერდის მონასტრის საფრთხეს ხოდაშნის ხევის ფერდობებზე გაჩენილი 2 კილომეტრიანი მეწყრული პროცესები უქმნის. სასულიერო პირების თქმით, მე-11 საუკუნის ტაძარის თითის მორუდ შემოტევას ვეღარ გაუძლებს. ეს კადრები ალავერდში მყოფმა სასულიერო პირებმა სტიქიის დროს გადაიღეს. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს, რომ მდინარე ზემო ხოდაშენის კალაპოდიდან გადმოსული წყალი ტაძრის გალავანთან ჩაედინება. მოვარდნილ მაღვარცობმა ალავერდის აღმოსავლეთ ნაწილი, ბერების სასოფლო სამეურნეო, სამარგულები და საფუტკრე მეურნეობა დატბორა. ალავერდის მონასტერი არის განსაკუთრებული საფრთხის ქვეშ. ტყეების უმოწყალო გაჩეხვამ გამოიწვია მთის ფერდობების ეროზია, ჩამოსულმა მიწამ ჩაკეტა, ჩაავიწროვა მდინარის კალაპოტი, ეს ნაშალი მოვარდნილმა წყალმა ვარცოფა თაქცია და მოიტანა იქ, სადაც გასასვლელი ნახა. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ინფორმაციით, ალავერდის ტერიტორიაზე გაგზავნილია რესტავრატორების ჯგუფი და ტაძარს არავითარი საფრთხე არ ემუქრება, თუმცა ამ ეტაპზე ტაძრის ტერიტორიაზე არავითარი სამუშაოები არ მიმდინარეობს. სამღვდელოების ინფორმაციით, სახელმწიფო სამსახურიდან ერთხელ მივიდნენ, ვითარება შეისწავლეს და მას შემდეგ აღარ გამოჩენილა. მსჯელობა და საუბარი დრო უკვე გავიდა, ალბათ უკვე კონკრეტულ მოქმედებებზე უნდა გადავიდე და ვიმეორებ, უნდა მოგვარდეს, მოწესრიგდეს კალაპოტი ზემოთა ნაწილში, ამ ხევის. უნიკალური ფრესკების განადგურების საფრთხეზე საუბრობს ისტორიკოსი გოგი ოთხმესურიც. მისი თქმით, თუ კი შესაბამისი სამუშაოები არ ჩატარდება, ნესტის გამო ტაძარში ფრესკები ჩამოიშლება. ამ ძეგლის ღირებულებაზე, მის მნიშვნელობაზე
როგორც ხუროთმოძღვრული მემკვიდრეობის, როგორც კულტურული მემკვიდრეობის, ცნობიერების თუკნება საეკლესიო, არა ყოველნაირად ეს არის განუზომელი. აი ესეთი წვიმების დროს, როდესაც ნესტიანდება თუნდაც არა, იქინა წყალი არ შევიდეს და არ დადგეს. ვაკეღა ნესტიანდება ეს ტერიტორია, ეს გამოიწვევს იმას, რომ ეს ფრესკები ჩამოიშლება აბსოლუტურად. სასულიერო პირების განცხადებით მე-11 საუკუნის ტაძარი კიდევ ერთ სტიქიას ვერ გაუძლებს. ალავერდი მდინარიდან გადმოსულმა ღვარცოფმა უკვე მე-13 დააზარალა. ბათუმის პრესტრაფემ კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად შემოწირულობების შეგროვება დაიწყო. აქციაში პოლიტიკოსები, საჯარო მოხელეები, არასამთავრობო და საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები მონაწილეობენ. შემოწირულობის სახით მსურველებს პრესტრაფეში საოჯახო და საყოფაცხოვრებო ნივთები. დასაცმელიდან თანხაბიერთ დღესვე დახმარების სურვილი გამოთქვა საბინაო ამხანაგობების წევრებმაც, რომლებიც შემოწირულობის შეგროვებას ხვალისთვის გეკმავენ. ჩვენ ინფორმაცია დღევანდელი აქციის შესახებ გავავრცელეთ ძირითადად სოციალურ ქსელების მეშვეობით და დაზარალებული მოსახლეობისთვის ვაგროვებთ პირველად მოხმარების ნივთებს, პროდუქტებს, ჩასაცმელს, ფეხსაცმელს და ასევე თუ ვინმე სურვილი აქვს ფულადის შემოწირულობას არის. მე არ მგონია ვინმე გულგრილი დარჩა იმ უბედურების დამნახავი, რაც კახეთში დატრიალდა. მე დღეს ცოტა გვიან გავიგეთ ამ აქციის შესახებ და მე ვფიქრობ ხვალიდან ამხანაგობის თავმჯდომარეები იზრუნებენ იმისთვის, რომ ამხანაგობებში შეგროვდეს შემოწირულები და გაუწიოთ დახმარება ამ უბედურებაში ჩავარდნილ ჩვენს თანამემამულეებს. და როგორი იქნება სტიქიის შედეგები უახლოეს მომავალში, სპეციალისტების აზრით მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილი მნიშვნელოვნად შემცირდება. კახეთის სტიქიამ ხელბოსნეულის ფასე უკვე თბილისშიც იმოქმედა. პომიდორისა და ატამზე ფასები საშუალოდ 20-30 თეთრით გაიზარდა. ჯერჯერობით ცვლილება საზამთროსთან ეს არ შეხებია, თუმცა სპეციალისტები ახლო მომავალში ფასების ზრდას კიდევ ველოდებიან. კიდევ ერთი საფრთხე, რომელზეც აგრარიკოსები საუბრობენ, ხორბლის ნათესებს ეხება, რომელიც შესაძლო წვიმების გამო ჩაწვეს და მისი აღება გართულდეს, რაც მომავალ პურის ფასეც აისახება. კახეთის შემდეგ ხილბოსნეულზე ფასი უკვე თბილისშიც გაიზარდა. სტიქიამ ჯერჯერობით რამდენიმე პროდუქტის ღირებულებაზე იმოქმედა. თუ შარშა სოფლის მეურნეობის წილი მთლიანი შიდა პროდუქტის წარმოებაში იყო 8.3%, აი ამ დღევანდელი, აი ამ წამდელი მდგომარეობით იგი ალბათ საუკეთესო პირობებში 4.5 მაქსიმუმ 5%-ის ფარგლებში იქნება. აგრარიკოსი პაატაკოღუაშვილის პროგნოზით ზიანი, რომელიც წელს ხილბოსნეულსა და ვაზ სტიქიის შედეგად მიადგა, იმდენად დიდია, რომ მის შედეგებს საქართველოს მოსახლეობა მომავალ წელსაც იგრძნობს. თუ გავგზავნდებით ვთქვათ ისეთ საბიტუმო ბაზარზეც კი, როგორიც ნავთლუღია და სპეციალურად ვიყავი დღეს იქ, ფასები გაზრდილია. რა ღირდა და რა? 70-ში ვიღებთ და ლავი 30-ში ვყიდით. ეს რამდენი ხანია? აი 2 დღეა, რაც დაისვენეთ. კახეთი იმისთვის. პომიდორს დღესდღეობით 80 თეთრი რომ ადეს, 2 და 3 დღის წინ შეიძლება და 50 თეთრად შეყიდა. დათმის ფასი ასაღები ლარი. მანამდე იყო 40-50. პირველი შემცირდა, შემცირდა ძალიან. როგორც ბაზრობაზე გვითხრეს, ფასის მატება ძირითადად ორ პროდუქტს, პამიდორს და ატამს შეეხო. ჯერჯერობით უცვლელია ნესვის და საზამთროს ღირებულება, თუმცა ფასის ზრდა ახლო მომავალში ბახჩეულზე ცელოდებიან. გაძვირება უკვე საგრძნობია მაღაზიებშიც. სპეციალისტები შიშობენ, რომ ხილბოსნეულის დეფიციტის გარდა ქართულ ბაზარზე ხორბლის წილიც მნიშვნელოვნად შემცირდება, რაც ახლო მომავალში პურზე ფასის ზრდას გამოიწვევს. ალაობის პერიოდია და ის შეიძლება ამ წვიმებისაგან და ამ სტიქიებისაგან დაწვეს, ჩაწვეს. ეს იმას ნიშნავს, რომ კომბაინი მას ვერ აიღებს. ოფიციალური სტატისტიკით მთლიან შიდა პროდუქტში სოფლის მეურნეობის წილი წინა წლებთან შედარებით ჩარშანად შემცირდა. თუმცა სპეციალისტების განმარტებით ზარალი, რომელიც ქვეყანას წელს მიადგა, გაცილებით დიდია. და დღეს სხვა თემები: საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე მდებარე სოფელი ერისიმედი, სადაც აჭარელი ეკომიგრანტები ცხოვრობენ, მოსახლეობის განიცლება. გაუსაცლისი პირობების გამო აჭარლები დამეტყრელ სამშობლოს უბრუნდებიან. საზღვარზე მდებარე სოფლის უმთავრესი პრობლემა საცხოვრებლების დაკანონებაა. სოფლის ერთი ნაწილი სადაო ტერიტორიაზე არის, რამოც ადგილობრივებს საკუთრების დაკანონებაზე უარსეუბნებიან. სოფელი ერისიმედი ოფიციალურად სიღნაღის რაიონის შემადგენლობაში შედის და საქართველოს იურისდიქციაშია. თუმცა სასაზღვრო პოლიციის საგუშაგო სოფლის შუაგულში, სადაო ტერიტორიაზეა განთავსებული. სადაო ტერიტორიების გამო სოფლის ერთი ნაწილი საკუთრების დაკანონებას ამდრომდე ვერ ახერხებს. ჩვენი საზღვარი იყო ჩაკეტილი, რომ იქით არ გადასულიყვნენ. გადავიდნენ, მაგრამ რო გადავიდა ეს 18 წლის ბიჭი,
ესროლეს და მოკლეს გაუფრთხილებლად. ხალი არ გვაქვს და უცხლობით აი ამ დღურეზე იმ კომპიუტერული სტალი მოდის და ჯერ ერთი ამ პატატინა ბავშვებისთვის არის ყველაზე ცუდი. სოფელშიდან საჭარის მაღალმთიანი რეგიონიდან ჩამოსახლებული ეკომიგრანტები ცხოვრობენ არ არის მაღაზია, აფთიაქი. დაზიანებულია სოფლის ცენტრალური გზა. სოფელში არც მუნიციპალური ტრანსპორტი გადის და არც პენსიები მიაქვთ. დაბინძურებულია სასმელი წყალი. ერის იმედში მოსახლეობა თავს მესაქონლეობით ირჩენს. ხშირა საქონელი სადავო ტერიტორიაზე გადადის და უყვალოდ იკარგება. სახმარი მასწავლებლად წინარში ლიბერტ ბანკში მოლარი ახ არავინ არ აქვს მარშრუტკა არ აქვს ვინმე თუ გავყვებით ვინმე ხოლმე გავყვებით სალი მოდიც ლაფი და დალევა მაგის არ შეიძლება საქონლის და კარგვის პრობლემები ძალიან დიდია გადავიდნენ იქით არ გადმოუშვი არ უშვებენ თვითონ მათი მესაზღვრეები მათ გრაჯდანესაც არ აქვს საზღვარზე მოსულება. რამდენჯერმე გავედით საზღვარზე, ჩემი თვალით ვნახე, როგორ გააბრუნეს იმათმა მესაზღვრეებმა ჩემი საქონელი იქით. ერის იმედის ტერიტორიული ორგანოს მთავარი სპეციალისტი ჯომერ სურმანიძე ამბობს, რომ მალე ყველა ოჯახი შეძლებს საკუთრების დაკანონებას. მისი განცხადებით წელს სოფლის ინფრასტრუქტურას მოეწყობა. შიდა გზები გაკეთებულია. წელს აი წყლები გაკეთებულია, სოფელში დაიქსელა, გამოვიდა წყლები. წელს უკვე პროგრამაში არის აგერერთი 10 წელი 4 წელი დაიწყებენ მთლიანი სოფელი მთელი ქუჩები უკვე გაწყლიანდი. ადგილობრივები ხელისუფლებას დროულ დახმარებას, უპირველესად კი საკუთრების დაკანონებას და სოფელში მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშნვას სთხოვენ. მედია საშუალებების წარმომადგენლები ტელეკომპანია მაესტროს კუთვნილი რამდენიმე ათასი სატელიტური ანტენის დაყადაღებას უკანონოდ მიიჩნევენ და პროკურატურას ყადაღის დაუყოვნებლივ მოხსნას თხოვენ. მაესტროს გარშემო განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით მედიის წარმომადგენლებმა დღეს თბილისი მერიოთში იმსჯელეს. დღევანდელ შეხვედრაზე იმ ღონისძიებების შესახებაც ისაუბრეს, რაც ტელეკომპანიის მხარდასაჭერად იქნება მიმართული. ჩვენ მედია საშუალებების წარმომადგენლები მოვითხოვთ დაუყოვნებლივ მოიხსნას ყადაღა მაესტროს კუთვნილ ქონებაზე და დაუბრუნდეს კანონიერ ფლობელს. დღეს შემოშაობულ მიმართვას მედია საშუალებების სოცამდე წარმომადგენელი აწერსალს. მათი განცხადებით პროკურატურისა და სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას ხუდავს. მოიხსნას ყადაღა აი ამ თეფშებზე მაესტროს კუთვნილ ქონებაზე. არც ერთი არგუმენტი, რაც წარმოადგინა პროკურატურამ, არ არის დამაჯერებელი, აქ დაირღვა მთელი რიგი კანონების. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის თქმით, ანტენების დაყადაღებით ტელეკომპანიამ დიდი ფინანსური და მატერიალური ზარალი მიიღო. აღნიშნულთან დაკავშირებით ის საქმეში საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართვას გეგმავს. მაესტროს სატელიტური ანტენების დაყადაღება არ არის მხოლოდ ტელეკომპანია მაესტროს შეზღუდვა, ეს არის ინფორმაციის მიწოდების შეზღუდვა და გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ აქციები. მეცხრე არხის გენერალური დირექტორის თქმით, მსგავსი ქმედებები სატელევიზიო ბიზნესის განვითარებას უშლის ხელს, რადგან სატელევიზიო არხის გავრცელების შეზღუდვა თავისთავად მის რეიტინგზე აისახება. ეს უკანასკნელი კი არხზე განთავსებული რეკლამების რაოდენობაზე. ეს კარგად იცის ხელისუფლება, ამიტომაც არის მიმართული მისი ეს მოქმედებები განსაკუთრებით სატელევიზიო მედიის მიმართ, რომ მათ რეიტინგი ვერ გაზარდონ, მათ რაც შეიძლება ნაკლები გავრცელება ქონდეთ, რომ მათ შეიძლება ფინანსური პრობლემები ქონდეთ, რომ არ არსებობდეს დამოუკიდებელი მედია. რეგიონული მედიის ასოციაციის თავმჯდომარე ია მამალაძე მიიჩნევს, რომ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებზე დაყრდნობით არჩევნების ლეგიტიმურობის ეჭქვეშ დაყენებაზე ფიქრი უკვე შეიძლება. ერთგვარი საფუძველი ეს ხდება, რომ საარჩევნო გარემო იყოს ღია, როცა მე მაქვს ინფორმირებული არჩევანი შესაძლებლობა ხომ? ამ შემთხვევაში ყველა დეკლარირებული განცხადება პრაქტიკულად არის უკვე საფუძველს მოკლებული. მაესტროს ანტენებზე ყადაღის მოხსნასთან დაკავშირებით მედია საშუალებების წარმომადგენლები განცხადებას პროკურატურაში ორშაბათ შეიტანენ. 4 შაბათს 5 საათზე კი აქციას პარლამენტის წინ გამართავენ. ეთერშია ახალი 9-ზე მსჯავრდებულ მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. სამკურნალო დაწესებულებაში მის გადაყვანას ახლა უკვე სახალხო დამცველი მოითხოვს. ომბუდსმენის აპარატმა დღეს კალმახელიძის უწყება სპეციალური განცხადებითაც ტიმი მიმართა და აცნობა, რომ პატიმრის მდგომარეობით მისი მონახულების შემდეგ მართლაც შეშფოთდნენ. აღსანიშნავია, რომ ვაჩნაძე ციხის სამკურნალო დაწესებულებაში ცოტა ხნით მართლა იყო მოთავსებული, თუმცა მას მხოლოდ სტომატოლოგიური მკურნალობა ჩაუტარდა. საპასუხო განცხადება დღესვე გაავრცელა სასჯელ აღსრულების სამინისტრომ, სადაც ნათქვამია, რომ უწყება მზადყოფნას გამოთქვამს უზრუნველყოს მსჯავრდებული დიაგნოზის შესაბამისი მკურნალობით, თუმცა ის რარგადაა.
სახალხო დამცველი ხათუნა კალმახელიძეს მსჯავრდებულ მელორ ვაჩნაძის სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანის რეკომენდაციით მიმართავს. მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა საყურადღებოა და არასათანადო მკურნალობის შემთხვევაში შეიძლება დამძიმდეს. იგი რამდენჯერმე იქნა გადაყვანილი ნომერ 18 მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულებაში, სადაც მას ყოველ ჯერზე ჩაუტარდა სიმპტომატური მკურნალობა, თუმცა არ ჩატარებია შესაბამისი გამოკვლევები. თავის მხრივ განცხადებას ოფიციალურ ვებგვერდზე საჯელახსრულების სამინისტროც აფრთხილებს. გავრცელებული ინფორმაციის მიუხედავად აღსანიშნავია, რომ მსჯავრდებული მელორ ვაჩნაძის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და საჯელის მოხდის პერიოდში არ ყოფილა კრიტიკული. იგი იმყოფება სამედიცინო დეპარტამენტის მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ. საჯელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს სამედიცინო დეპარტამენტი სრულ მზადყოფნას გამოთქვამს. პაციენტი უზრუნველყოს დიაგნოზის შესაბამისი მკურნალობით და იმედოვნებს, რომ მსჯავრდებული მელორ ვაჩნაძე დათანხმდება აღნიშნულს. საპირისპირო საცხადებენ უფლებადამცველები ნანა გაგაბაძის თქმით, პატიმრის მდგომარეობა რობამ ძიმია და ის დახმარება საჭიროებს. მისი ჯანმრთელობა არის უკიდურესად ძიმე, არის საჭირო სისხლის მოწამვლა აქ მას ძალიან რთულ ფორმაში და საჭიროებს დაუყოვნებლივ სამედიცინო დახმარებას. პენტენციურ სისტემაში არის აუცილებელი იყოს გამჭვირვალეობა, იქ ხდებოდეს მონიტორინგი. მიმართოთ საჯელოსკლების სამინისტროს, რომ დროულად მოახდინოს პატიმარ მელორ ვაჩნაძის შესაბამისი მკურნალობა და გადაიყვანოს შესაბამის დაწესებულებაში. მელორ ვაჩნაძე 2009 წელს დააკავეს და მას 4 წლით პატიმრობა აქვს მისჯილი. მსჯავრდებული საჯელს რუსთავის მე-17 დაწესებულებაში იხდის. მელორ ვაჩნაძეს უფლებადამცველები პოლიტპატიმრად მიიჩნევენ. ნაციონალური მოძრაობა პარტიათა რწევის წესების არასამთავრობოების მიერ შეთავაზებულ რეკომენდაციას ეთანხმება და პარტიის მიერ შექმნილ 4-პუნქტიან დეკლარაციას კიდევ ერთ მეხუთე თავს ამატებს. ეს თავი 17 ქვეპუნქტისგან შედგება და მასში საუბარია იმ ვალდებულებებზე, რომელიც პარტიებმა წინა საარჩევნო პერიოდში უნდა შეასრულონ. კერძოდ, საუბარია ამოჩევნის მოსყიდვასა და ძალადობრივ ქმედებებზე უარის თქმას ეხება. უკვე ცნობილია, რომ დეკლარაციას ხელს ნაციონალური მოძრაობის ჯარდა კიდევ რამდენიმე ოპოზიციური პარტია მოაწერს. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ პარტიათა რწევის წესების 4-პუნქტიან შეთავაზებას კიდევ ერთი მეხუთე თავი დაუმატა, რითაც დეკლარაციაზე ხელმომწერი პარტიები არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ რეკომენდირებულ 17-პუნქტიან შეთავაზებას ეთანხმებიან. საარჩევნო პროცესში ადგილი არ ქონდეს ძალადობას, ადგილი არ ქონდეს ერთმანეთისთვის ხელის შეშლას, ამორჩევლის მოსყიდვას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და რომელიც დაინტერესებულია იმით, რომ საქართველოში მართლაც ჩატარდეს არჩევნები და არა დესტაბილიზაცია. კამპანიის შეგეხებას მიერ მომზადებულ 17 პუნქტიან დეკლარაციაში საუბარი არამხოლოდ კანონიერ, ასევე მორალურ მოთხოვნებზეცა და ამომრჩევლის მოსყიდვასა და ძალადობაზე უარის თქმას ითვალისწინებს. არასამთავრობოები ფიქრობენ, რომ დეკლარაციის დებულებების დაცვა 2012 წლის არჩევნების სამართლიან და კონკურენტულ გარემოში ჩატარებას უზრუნველყოფს. ჩვენ დამატებით აქცენტს ვაკეთებთ იმაზე, რომ არ უნდა მოხდეს მედია საშუალებების ბოროტად გამოყენება ან ხალისება რაიმე თქვა დაპირისპირებების მედია საშუალებების წარმომადგენლებს შორის. ასევე არ უნდა შეეშალოთ ხელი სადამკვირვებლო ორგანიზაციებს საქმიანობის უფლებების განხორციელებაში. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 5 პოლიტიკური პარტია დეკლარაციის ხელმოწერისგან თავს მე-4 პუნქტის გამოიკავებს, სადაც საუბარი არჩევნების შედეგების უპირობოდ აღიარებას ეხება. ჩვენ არჩევნების შედეგებს უპირობოდ არ ვაღიარებთ და ვამბობთ, რომ არჩევნების შედეგებს ვაღიარებთ ხოლმე სამართლიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი არჩევნების ჩატარების შემთხვევაში. დოკუმენტზე ხელმოწერის ტექნიკური პროცედურა ჯერ არ დაწყებულა, თუმცა უკვე რამდენიმე პარტიამ არასამთავრობო სექტორისა და მართველი პარტიის მიერ შეთავაზებულ დეკლარაციაზე თანხმობა განაცხადა. ეროვნული დემოკრატიული პარტია შეუერთდა ამ დეკლარაციას. პარტიებს შორის ურთიერთობა უნდა იყოს კორექტული. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ, ვიდაოთ, უნდა წავავეთ კრიტიკულად, უნდა თემებთან დაკავშირებით, პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩვენ სხვარი არ უნდა გადავლახოთ, ეს არ უნდა იყოს შეურაცხყოფის ტოლფასი. რომელი პარტიები მოაწერენ ხელს დეკლარაციას და ვინ გაიზიარებს ნაციონალების ქცევის წესებს, ეს სავარაუდოდ მომდევნო კვირას გაირკვევა. ქართული ოცნების ფოთის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენელი მაშიკო ბელთაძე აცხადებს, რომ კუნძულის უბნის მერის ტერიტორიული ორგანოს ერთ-ერთი თანამშრომელი ლევან სიჭინავა მის დადაბირებას ცდილობდა. ბელთაძის განცხადებით სიჭინავა მას მაღალანაზღაურებადი სამსახურის ანაცვლოდ კოალიციის წევრებისა და მხარდამჭერთა სიების გადაცემას და სხვა ინფორმაციების მიწოდებას თხოვდა. პასუხად უარის მიღების შემდეგ ბელთაძის თქმით მასზე მუქარები ხორციელდება. მეცხრე არხი ლევან სიჭინავასთან დაკავშირება შეეცადა, თუმცა მან ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული კახაბერ ფარღალავაძე სატელეფონო საუბარში ადასტურებს, რომ სიჭინავა მისი თანამშრომელია, თუმცა ფაქტის შესახებ არაფერი იცის.
მერიის სახელით სანაცვლოდ დამპირდნენ, რომ დამიბრუნებდნენ სამსახურს. უნდადაც სიები ყველა იმ ადამიანის, ვინც დადის ქართულ ოცნებაში და ესეც განმიცხადა, რომ მე ვიცი, რომ შენ გაქვს წვდომა ამ სიებთან. ჩემი რეაქციის მიხედვით, ანუ საუბარი წავიდა შემდეგ უკვე სხვა მხრივ, მოქარაც იყო. არაფერი პროვოკაციას ვეს. ლევან სიჭინავა ისე არის თუ არა თქვენი თანამშრომელი? კი, არ მგონი ახლა ლევან სიჭინავა რას ვაკეთებდა. დღეს ბათუმში თოჯინების თეატრის ფასადი ჩამოინრა, შენობას ამწე დაეცა. ერთ-ერთი ვერსიით ამ წეს სიმძიმემ გადასწრია და მანქანის კონსტრუქცია ფასადს დაეცა. მანქანის ბორბლები ჰაერში დაახლოებით 10 მეტრით იყო აწეული შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. მაშულები ამ წის ტერიტორიიდან გაყვანას ცდილობდნენ. ბათუმის თოჯინების თეატრი 19 საუკუნის ისტორიულ შენობას განეკუთვნება და ახლა მასზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა. შენობისგან მხოლოდ ფასადი იყო დარჩენილი, რომელიც ამ წის დაცემამ დღეს სრულად ჩამოშალა. თოჯინების თეატრის ამ წისგან გათავისუფლება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები რამდენიმე საათი ცდილობდნენ. სამშენებლო მასალის დატვირთული ამ წეს შენობის იმ ნაწილს დაეცა, სადაც თოჯინების თეატრი და პროფკავშირები იყო განთავსებული. შემთხვევის დროს არავინ დაშავებულა, თუმცა ისტორიული ძეგლის დიდი ნაწილი დაზიანდა. აჭარის მთავრობაში განმარტავენ, რომ ფასადი პირვანდელი სახით აღდგება. ამას შესაბამის სამსახურები შეისწავლეს და გატარდება შესაბამის ზომები და ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ეს ძეგლი დანგრეული არ არის, დაზიანებულია და რა თქმა უნდა აღდგება. ბათუმში თეატრის მოულოდნელ კრევას თავისუფალი დემოკრატების წევრი დაუდევრობა დაფასებს. ამის გამო კობაჩხეიძე მუშახელის კვალიფიკაციის ამაღლებას ითხოვს. აქ გვაქვს საქმე არაკომპეტენტურობასთან, რადგან ადამიანები, რომლებიც წარმართვას აკეთებენ ამ საქმეების, არ არიან კომპეტენტურები. მათ არიციან, როგორ მოექცენ იმ მიმდინარე მშენებლობას, როგორი ნორმები დაიცვან და როგორ აწარმოონ საქმიანობა. მუშახელის არაპროფესიონალიზმზე საუბრობენ ადგილობრივებიც. ისინი ფიქრობენ, რომ მშენებლობის დაჩქარებული ტემპები ბათუმს ძველ სახეს აკარგვინებს. ბევრი რამ, რაც ქალაქში კეთება, პირველი ეს არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სიჩქარე. საბოლოო ჯამში ვიღებ კიჩს, სიმულაციას და უხარისხო მშენებლობებს, სამწუხარო. მე ვფიქრობ, რომ ამაზე რეაგირება უნდა მოხდეს ბათუმელებთან, რაც შეიძლება სწრაფად. რამდენიმე თვის წინ ბათუმში რეაბილიტაციის პროცესში კიდევ ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი სასტუმრო ლონდონი დაინგრა. ახლა კი მის ადგილზე მრავალფუნქციური კომპლექსი შენდება. შემთხვევითობის გამო დაინგრა გოგებაშვილის ქუჩაზე მდებარე პოლიციის ყოფილი შენობაც, თუმცა ამ დრომდე არავის პასუხისმგებლობის საკითხი არ დამდგარა. ბათუმელები შიშობენ, რომ იგივე ბედი შეიძლება გაიზიაროს ფოსტის შენობამაც, რომლის რეაბილიტაციაც სავარაუდოდ უსაფრთხოების ნორმების დაცვის გარეშე მიმდინარეობს. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები საგარეო საქმეთა სამინისტროს ახალ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ცვლილების მიხედვით უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს საარჩევნო უფლებები ეზღუდებათ. ემიგრანტებას საკონსულოში რეგისტრაციისთვის სხვა დოკუმენტებთან ერთად ქალაქში საბჭოთან საცხოვრებელი ადგილის მისამართი უნდა წარადგინონ. ვაშინგტონსა და ნიუ-იორკში მცხოვრები ქართველი ემიგრანტები კი ამბობენ, რომ ზრავსის შეზღუდვა გამოიწვევს იმას, რომ ქვეყნის გარეთ მცხოვრობთა დიდი ნაწილი არჩევნებში მონაწილეობას იმის გამო ვერ მიიღებს, რომ მათი დიდი ნაწილი უცხოეთში არალეგალურად ცხოვრობს. ცნობა საზღვარგარეთ საცხოვრებელი ადგილიდან, ვიზის სახეობა, უცხო ქვეყანაში ყოფნის მიზანი, ლეგალურობის განმსაზღვრელი დოკუმენტი, ქვეყანაში პირველად შემოსვლის თარიღი. ეს იმ დოკუმენტების არასრული ჩამონათვალია, რომელსაც ამერიკაში მცხოვრებ ქართველებს საკონსულო სთხოვს. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ბრძანება ნომერ 158-ში საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და მოხსნის წესის შესახებ შესულმა ცვლილებებმა ემიგრანტების უკმაყოფილება გამოიწვია. პარალელურად სოციალურ ქსელ ფეისბუქის მეშვეობით პროტესტმა ფართო მასშტაბიანი სახე მიიღო. რა ცვლილებაც არის ამ ჩვენზე და ჩვენზე, როგორც მე ემიგრანტზე და ასეთი ქართველები ვარ, თითქმის 90%, 80% ამერიკაში და მე ვფიქრობ, რომ თემსოფიოში ეს ჩემი აზრით არ არის სწორი. ცვლილებების თანახმად უცხოეთში მცხოვრებმა ქართველებმა საკონსულოში რეგისტრაციაში გასავლელად ეგრეთ წოდებული ქალაქის საბჭოდან საცხოვრებელი ადგილის მისამართი უნდა წარადგინონ. მე ვარ ადამიანი ქართველი, რომელიც წარმოადგენს საქართველოს მოქალაქეს და მინდა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ მქონდა, რომ მივიღო არჩევნებში მონაწილეობაში. ალბათ ამაზე შევკრიბებით და ალბათ ამაზე გაკეთდება რაღაც ისეთი, რომ მიმართავ საკონსულოს.
ვაშინგტონში საქართველოს საელჩოში ამ საკითხთან დაკავშირებით განგვიმარტეს, რომ თუ პიროვნებას აღნიშნული დოკუმენტი არ ექნება, არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. ჩართებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების დიდი ნაწილი კი საქართველოში დაბრუნებისგან ამ ეტაპზე თავს იკავებს. იმის მიზეზად ისინი ქვეყანაში შექმნილ სოციალურ ფონდს ასახელებენ. ამერიკაში მცხოვრებთა ყოფილმა ტელეწამყვანმა ქეთი მითაიშვილმა სამშობლოში დაბრუნება რამდენჯერმე სცადა, მაგრამ ვერ მოახერხა. მისი თქმით, ემიგრანტობა საკმაოდ რთულია, თუმცა საკუთარ ქვეყანაში უმუშევრად ყოფნაც არ სურს. როგორ ცხოვრობენ ქართველი ემიგრანტები ამერიკაში და რისი იმედი აქვთ მათ? ნახა ჩვენი სიუჟეტი. ცნობილი ტელეწამყვანის ქეთი მითაიშვილის ემიგრაციული ცხოვრება 24 საათიან რეჟიმში მუშაობასა და ბევრი სირთულის გადალახვას ითვალისწინებს. იმდენი პრობლემა შემოხდა განსაკუთრებით დასაწყისში, იცით რომ მოერგვა ამ სიტუაციას და შეცვალო, აბსოლუტურად კარდინალურად შეცვალო შენი ყოფა სხვა მიწა-წყალზე, მით უმეტეს როდესაც სხვა რაღაცას აკეთებ წინამდებარე ცხოვრებაში. ემიგრანტი ქართველების სურვილებს შორის უმთავრესი სამშობლოს კეთილდღეობა. პოპულარული ვებგვერდის გოგა ჯიჯიჯის დამაარსებლის ოცნებაც სწორედ დესა. მიუხედავად უკიდურესად რთული ჯანმრთელობის მდგომარეობისა, გოგა საიმიგრაციო სტატუსიდან გამომდინარე მკურნალობას დღემდე ვერ ახერხებს. ეს არის გოგას ყოფილი პატარა კაბინეტი, სანამ გოგა კანესკი დადიოდა. აქ თუ რამეს ხედავთ, ყოველთვის გოგას ეკუთვნის აბსოლუტურად ყოველი აპარატურა. სამშობლოსთან ხანგრძლივი დამშვიდობებისას წარმოთქმული მტკიცენახვამდის ბრუკლინში მცხოვრებ ეპიტაშვილების ოჯახსაც ბევრ რამეზე აფიქრებს. ყველას გვინდა საქართველოში დაბრუნება აბსოლუტურად, მაგრამ პრობლემები ახლა პრობლემები როგორც ზუსტად მაგი არის პრობლემა, საქართველოში დაბრუნების პრობლემა. შვილები არის ჩვენი. ახლა როგორ გინდა აურიო და აურიო ამ ცხოვრება იქ და აქ, გამიგე ძალიან ძნელი არის უბრალოდ. ჩამჯდრები არიან, ჩვენ სისტემაში ვზივართ ამერიკულ სისტემაში. ამერიკაში 12 წლიანი ცხოვრების შემდეგ ქეთი მითაიშვილმა სამშობლოში დაბრუნება რამდენჯერმე სცადა, თუმცა დღემდე ემიგრაციაში რჩება. ყოველთვის სამუდამოდ მივდივარ და ვრჩები, მაგრამ სიტუაცია არ გვიწყობს ახლა. მოდით პირდაპირ ვთქვათ ესე, იმიტომ რომ წავიდე და დავრჩე, ჭირდება ელემენტარული საარსებო სამსახური. ყველა სფერები, ყველა მინდა რომ კარგად იყოს და ერთს კიდევ ვიტყოდი, მომავალ შეხვედრამდე ჩემოდელი მაყურებლებო. სიყო ჩვენი რეპორტაჟი ამერიკიდან დაკლავს საქართველო. მთაში ტურისტული სეზონი გრძელდება და სტეფანწმინდას და მიმდებარე სოფლებს ზაფხულის განმავლობაში ბევრი ტურისტი სტუმრობს. მათი დიდი ნაწილი უცხოელია, რა იზიდავთ მათ ხევში და რას ფიქრობენ იქ ნანახზე? ამას ნათია ხარტიშვილის და შევიტყვით ახლა ეს პირდაპირ ეთერში. ისაუბრებს სტეფანწმინდიდან ნათია საღამომშვიდობისა თისმენთ. მოგესალმები სოფო, მართალია ზაფხულის უკვე მეორე თვე იწურება, თუმცა მაღალმთიანი ყაზბეგის რაიონში, იქ სადაც ყინო და სიცივე წელიწადის 9 თვე გრძელდება, ზაფხულის სეზონი შეიძლება ითქვას მხოლოდ რამოდენიმე კვირის წინ დაიწყო. დათბობასთან და გამოამინდებასთან ერთად ყაზბეგში ტურისტების რაოდენობა მაც იმატა, მათ შორის ძირითადად არიან დასავლეთ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების წარმომადგენლები, შედარებით მცირე რაოდენობით შეინიშნებიან სომეხი, რუსი და ქართველი ტურისტები. მთელი დღის განმავლობაში ჩვენი გადამღები ჯგუფი შეეცადა ყაზბეგში ჩამოსული ტურისტების ყვას მიხოლოდა და გაეგო მათი შთაბეჭდილებებისა და ინტერესების შესახებ. ყაზბეგის რაიონში მკაცრი კლიმატური პირობების გამო ზაფხულის ტურისტული სეზონი მხოლოდ რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. ყინვარწვერი, წყალუხვი, მდინარეები, კლდეები და ტრადიციული სამზარეულო ყაზბეგში ბევრ ტურისტს იზიდავს. იმის მიუხედავად, რომ ლარსის საბაჟო პუნქტის გავლით რუსეთიდან საკმაოდ ბევრი ადამიანი შემოდის, ტურისტებს შორის რუსებს მაინც ვერ შეხვდებით. Straight came to Kazbeki because Kazbekshi am mshvenieri mtebis sanakhavat chamovedi it sadats mevtskhorob tsqali faktobrivat ar gvaqs sakartveloshi ti amdeni mdinare da tsqali vnakhe fikrob tkveni kveqana zalyan mdidaria amit aseve akhftovanebuli var tkveni samzareuloti martalia ar makhsos qerzebis dasakhaleba magram ratsdavsinje qveloferi zalyan gemrieli iqo wonderful food ყაზბეგში ჩამოსულ ტურისტ ხეობის უკეთ დასათვალიერებლად შეუძლია მანქანით, ველოსიპედით, კვადროციკლით და ცხენითაც კი გადაადგილდეს. მათი ნაწილი აქ კარვებში ცხოვრობს და შორმანძილზე ფეხით სიარულსაც არ ერიდება. Wants to go horse riding so ჩვენი სურვილი იყო ცხენებით გაგვესეირნა. სწორედ ამიტომ ამოვედით ამ მთაზე. It makes you small when you're here. როდესაც აქ ხარ, ამ უზარმაზარ მთებში გრძნობ თუ როგორი პატარა ხარ ბუნების წინაშე. ეს მართლაც მშვენიერია. ყაზბეგის მოსახლეობისთვის ტურიზმი შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყაროა, თუმცა მხოლოდ სეზონურად. ადგილობრივები უცხოეთიდან ჩამოსულ სტუმრებს საკუთარ სახლებში გახსნილ გეს ჰაუსებში მასპინძლობენ. ჩემი ამია ეს შემოსავალი. კიდეც გავყიდი და ამით რაღაცას მეხეი. ხოდა ეხლა ველოდები იქიდან, რო იქიდან და მე მეკითხო, ჩვენ უნდა ჩამოვედით 10 დღით.
საფხოლის დასრულებასთან ერთად ყაზბეგში ტურისტული სეზონიც დასრულდება. კაცრ ზამთარში გზახშირად ეკეტება და ყაზბეგში მხოლოდ ადგილობრივები რჩებიან. ეთერში ახალი 9:20-ში მიმდინარე მოვლენები. ბაშარ ასადის არმია ქიმიური იარაღის გამოსაყენებლად ემზადება. სენსაციურ განცხადებას სირიიდან თურქეთში გარცეული გენერალი ავრცელებს. მუსტაფა შეიხის მწიცებით მიამბოხეთა დაზვერვამ საწყობებიდან ქიმიური იარაღის ადგილმდებარეობის შეცვლის შესახებ ინფორმაცია მიიღო. გენერლის განცხადებით რეჟიმი ქიმიური იარაღის გამოყენებას მთელი ქვეყნის მასშტაბით აპირებს. დღესვე თურქეთში სირიის არმიის კიდევ ორი გენერალი გაიქცა. ისრაელის სამხედრო მოქმედებებისთვის ემზადება თელავივში შიშობენ, რომ ქიმიური იარაღი და რაკეტები შეიძლება სირიიდან ლიბანში გადაიტანონ და ორგანიზაცია ჰეზბოლას ხელში აღმოჩნდეს. ასეთ შემთხვევაში ისრაელის სამხედრო ძალას გამოიყენებს ისრაელის მტრიცებით. სირია და ირანი ჰეზბოლას საქმიანობას აფინანსებს და შიიტურ ორგანიზაციას იარაღი ამარაგებს. ჩვენ თვალყურს ვადევნებთ სირია ლიბანის საზღვარზე განვითარებულ მოვლენებს. ასადის დამხობის შემთხვევაში ჰეზბოლას სირიის ჰაერსაც ამდენ გორტული კომპლექსების ხელში ჩაგდება შეესდება. შეიძლება ეს იყოს მიწა ჰაერი მიწა ტიპის რაკეტები ან ქიმიური იარაღი. ჩვენ ნებისმიერი სცენარისთვის ვემზადებით. ეგავის ბრძანება, რომ არმია მომზადება დაიწყოს. მეკობრეთა წინააღმდეგ ბრძოლაში ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა მნიშვნელოვან შედეგს მიაღწია. სომალის სანაპიროსთან ახლოს გასულ წლებთან შედარებით მეკობრეთა თარეში წელს თითქმის ორჯერ შემცირდა. წარმატებული შედეგის მიუხედავად აფრიკის სანაპიროსთან ნატოს საზღვაო სამხედრო ოპერაციები მაინც გაგრძელდება. ადენის ყურესა და ინდოეთის ოკეანეში იანვრიდან ივლისამდე მეკობრეობის 17 შემთხვევა და 69 გატაცება დაფიქსირდა. შარშან ამ დროს სხვადასხვა მცურავ საშუალებებზე 266 თავდასხმა მოხდა. უზარმთხოების კონტინგენტის გაზრდის გამო წელს თავდასხმები შემცირდა. I think we are successful. ფიქრობ წარმატებას მივახციეთ, პროგრესის სახეზია, მაგრამ მეკობრეობა ბოლომდე ვერ აღმოიფხვრა. ამიტომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ოპერაციები და შევასრულოთ მძიმე სამუშაო, რომ ზღვის არეალიდან უკანასკნელი მეკობრე გავაქროთ. სომალის სანაპიროსთან მეკობრეებთან ბრძოლაში ნატოს გარდა ჩართულია ომანის სამხედრო საზღვაო ფლოტი. თანამშრომლობა და კოორდინაცია სხვადასხვა ალიანსებთან და სახელმწიფოებთან ხდება, მათ შორის ომანთანაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ თანამშრომლობის შედეგად ჩვენ ორიენტირებულები ვართ სპეციფიკურ ტერიტორიებზე, სადაც მეკობრეები შეიძლება აღმოჩნდნენ. აფრიკის სანაპიროსთან საპატრულო ოპერაციაში როგორც საზღვაო, ასევე საჰაერო ძალები მონაწილეობენ. ცეცხლის გახსნამდე სამხედროები მეკობრეებს აფრთხილებენ და დანებებისგან მოუწოდებენ. მეკობრეთა სამიზნეს სავაჭრო ხომალდები და ტანკერებია, რომლებიც საზღვაო შესავსებად იემენის კუნძულ სოკოტრასთან ჩერდებიან. მეკობრეების თარეშის გამო სოფლის სხვადასხვა კომპანიებს ერთ წელიწადში რამდენიმე მილიარდიანი დოლარი ზარალი მიადგათ. კოლორადოს შტატში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ მთელი ქვეყნის მასშტაბით კინოთეატრებში დაცვა გააძლიერეს. მეტროპოლისებში პოლიციელები კინოთეატრების გარშემო პატრულირებენ. ქალაქ აურორაში მომხდარ თავდასხმას 12 ადამიანი შეეწირა, დაჭრილია 59. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების აკრძალვას ითხოვს შეერთებულ შტატებში. მოქალაქეები 283 მილიონ ერთეულ ცეცხლსასრულ იარაღს ფლობენ. ტრაგედიასთან დაკავშირებით დღეს განცხადებები შეერთებული შტატების პრეზიდენტმა და რესპუბლიკელთა საპრეზიდენტო კანდიდატმა გააკეთეს. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი, რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. ვიკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანილი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ჩვენი გულები სიტყვით აღუწერელმა ტრაგედიამ დაამძიმა. მე და ენი უერთდებით პრეზიდენტისა და პირველი ლედის და ყველა ამერიკელის მწუხარებას და თანაგრძნობას გამოვხატავთ დაღუპულთა ოჯახების მიმართ. რუსეთში ცნობილი უფლებადამცველების სათათბიროს ახალგადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ახალი კანონის მიხედვით საზღვარგარეთიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები და მედია ჯგუფები უცხოეთის აგენტებად გამოცხადდებიან. არასამთავრობოების მტკიცებით კრემლი ცენზურას ამკაცრებს და სამოქალაქო საზოგადოებაზე კონტროლს აძლიერებს. უფლებადამცველები ამდაბით განსხვავებული აზრის დევნა დაფასებენ.
Мы, которые призываем... Игебули, канони ара легитимурия, унда дауисот чуэни уплебеби, вазхадет саму калаку даумурчилеблобис кампаниас. Путин и Лукашенко сгзитмитис, маз оппозиции сганат гуреба унда. Президенти репрессиул политикур кампания сахурциелепс. Кампанию гражданскую не повиновит. Юлия Тимошенко, Гаму Джанвсел, Дахарков и Сасамартос, Самедицину экспертизи, Смитрицебит, экспремьер Сасамартос, Хдома Зедастра, Баше Уцлия. А вот попобис Гаму Тимошенко, Сасамарто, процессы сам джерграда и домомдено процессы от Стасами Улисари, Стаджермили. Тарамдево бизборот от Раму Кайна бизбрал дебит и Мошенко швейцарияни Патимброба Миусаджес, экс-премьери Таус Удана Шаулот Мейчнев, Стабрзолас, Евросаса Мартлоши Абирепс. Фардебис Мойдан за Лудис Ригит Месаме фестивал Мастарти Айхо. Фестивал Шимона Цирлео Бенч Группим Рзауре Бисаломер Оркроташули Давид Илурзе да Сва Шемсруглеблеби. Фестивал Тбилисис Мерис Мхардам Джерит Хорцелдеба да Ортрес Растанс. Эксис фестивал от Греда Самиса концерта сюрприз специалура Чавес Госредит Мейрксе джаз фестивалист из Мехута Дрия Батомши Тартолида утхвали шамструлоблоби мравал перован сагамо экс мартавен. Соплю саукетесо мусит особис импровизебули концертаби фестивалс арцам сезон зверлия. Вис усменен дрес амас тита зарет вистан шевит опт. Сахопеш дабере тарши гвертоба тита сагамши добис дисмент. Пианисты дрестриоши мовит смент вас. С программа Шиори нам дулат виртуозули концерт и год. Первый, Эхламин Динареоп, сцена зе Джои Калдерацос трио, Джои Калдерацос Альянс Нобили, Сахели Арис, Канамедрове Джазур Самхароши, Холомеоре концерты, Арибека Гочияшвилис Бенди, Ромелиц, нам дулат Варсплаури, Шемат Генлобит Арис, Дармут Генили, Дармо Идгинет Бекам, Бекас Бенчи, Тави Мой Арес, Лени Уайтма, Виктор Бейли, Джалил Шоу. Подистрихте техникуре харвезистви, сеси го тира церетели да батуми час час фестивали да болос, а сто дяши мим динаре техникуре саму шава бис драму, хвал чуани са информацио драму шава бетерши ардава ресвисат подистрихте. Ами дрэс чуан мушао бадава, срулет мецкая архи са информацио сам сахури, ор шаба там дамеги эртит горит ремши добро бит мадлобаром гуэ урек нахуатис.